დე ბავშვებო, უნდა ვიქეიფოთ იქ ეზოში და რამე გვაქვს ძირს რო დავაფინო დასაჯდომად. ეს რო ავიღო? რა უნდა აიღო ბიჭო, ჩემი აბრეშუმის შარვალია ეს. ექნება მზებებოს რაღაცა ძველი პლედი და მოგიძებნი. ბავშვებო, იქითკენ გადით ხესთან და მოვალ მეც. მან დააწყეთ ეგენი. ანა წეს ეზერატოსები სად წაიღე? სამზარეულოშია მეორე კარატაში, მაგრამ სულ არ გაზიდვა ხერცელი დამიტოვე მეც. და არ იხმაუროთ კიდე წივილ-კივილი როა ხოლმე. აჰა, ეს წაიღე, დიდია და გეყოფათ თან ყველანი დაეტევით. ეგ პარკით წაიღე, მაგრამ გავიჩაყარეთ შიგნით. ბებო, იქ სიმინდი მოვიტანეთ წეღან ბავშვებმა და მაგით გეხვეწები ბატიბუტი გავიკეთე რა ტაფაზე. ვერაფერს ვერ გავაკეთებ, ძირს დამეფნა წეღან და სულ ეგ სიმინდი. რანაირად დაგეპნა? ანუ სხვა სიტყვებით რო ვთქვათ, ეგ სიმინდი უკვე ქათმებმა შეჭამეს, ზუსტად საქათმეში დაეპნა. არ გესმოდა წეღან ქათმების ბედნიერი კრიახი? აბა მარტო ამ ზელატოსით ვიქეიფოთ. რანაირი ლაპარაკი აქვს ამ ბავშვს რა. გამოეტანა მერე ნიკოლაძეების ბავშვს, ბებიამის სამოყვანილი ერთ თავი ყველი და გექეიფათ. მაგრამ წუწურაკები რო არიან ეგენი მის დღემში, სხვისი უნდათ მარტო. დე წამო ესენი იქით წამაღებინე. აბა როგორ ახართ ბავშვებო, რა მოგართვათ ეხლავე, ჭადები გამოგიცხოთ? აუ კი რა, დედაჩემი ძალიან მაგარ ჭადებს აცხობს. აუ მარი ხელზოგობა გაცოც და დე მოკალი. ვაიმე მომეცვ წუსტი. აბა მოვკალი? რანაირად მოკლავდი, ბარბარეს ურტყავდი. მარი ეს არის.